ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ესე იგი გვესტუმრა მშვენიერი უნიჭერესი ფატი ბროლაშვილი, ესე იგი ქალბატონი, რომელიც ისეთ საკმაოდ აქტიურია და ხშირად პრემიერდება, ეს იქნება დუეტი თუ სოლო სიმღერა ჩვენს ტალღაზე მის შემოქმედება. მოგესალმები ფატი და ასევე დღეს გვესტუმრა თქვენთვის ნაცნობი და საყვარელი მომღერალი გიორგი ჩიტაური. მივესალმები ჩემს სტუმრებს, მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში. მოგესალმები, როგორ ხართ? მე ძალიან კარგად ვარ, იმიტომ რომ მოიხსენებათ, ხვალ არის არ დაიდარდოს დაბადების დღე, ჩვენ ხვალ 15 წელი გვისრულდება. ანუ მე პირადად ხო ერთადერთი მუსიკალური წამყვანი ვარ, ვინც აი გახსნის დღიდან 15 წელია მოვდივარ არ დაიდარდოსთან ერთად და ფანტასტიკური შეგრძნებაა. დღესვე დავიწყეთ ჩვენ უკვე აღნიშნვა, ასე ვთქვათ, ჩვენი დაბადების დღის, ასე რომ შეგიძლიათ მოგველოდოთ. გილოცავ საყვარელო, ძალიან მიხარია. მართალია ხვალ არის, მაგრამ მე დღეს მოგილოცავ მთელი გულით. დიდი მადლობა. გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით. დაგველაპარაკე. გვითხარი როგორ ხარ? ნუ, ყოველ შემთხვევაში აქ რო შემოხვალ ადამიანი ძალიან კარგად უნდა იყო. იმიტომ რომ შეუძლებელია კი სტუდიაში და სახელწოდებიდან გამომდინარე ის რომ მოიწყინო, როცა უსმენ ან იმყოფები არ დაიტარდოში. კი ბატონო, ასეა. ხო, ესე იგი რაღაცა ერთობლივ სიმღერას შემოგთავაზებ დღეს, ხო, როგორც მივხვდი. რასთავარია, ესე იგი ირმა გწერს როსტიაშვილი, რომ მე კახეთიდან გიყურებთო, SMS-ები გამოიგზავნა თქვენი მისამართით. ძალიან მეყვარს რადიო არ დაიდარდო, დიდი მადლობა. ათენიდან პრივეტებიო, ათენს მოვიკითხო, მე დიდი სიყვარული და ათენს როცა ვკითხულობ, შეუძლებელია კოტე არ მოვიკითხო, ჩემი ძმა და მეგობარი. წარმატებები ჩემო ძმაო, დათო, გოგოთურო, ნოდარი წნორი და მკვწერს. ხო, გასაგებია. რა შეხება თქვენს ერთობლივ სიმღერას, დუეტს, როდის გაჩნდა იდეა იმისა, როდის დაიწყო თქვენი მეგობრობა და ასე შემდეგ? ჩვენი მეგობრობა არ მახსოვს როდის დაიწყო. დუეტის იდეა სიმღერა დავწერე და გიო ხშირად ვსტუმრობს, რა თქმა უნდა, მეგობრები ვართ და ხშირად ვსტუმრობთ ერთმანეთს. გიო მესტუმრა და მე კი გიო ახალი სიმღერა დავწერე და მოგასმენინა. თქო, ნუ როგორც ყოველთვის მეოთხარი დავსვიმატირე, თან ვიცინოდი და ვუმღერე და რო ვიმღერე, მითხრა რომ ძალიან მომეწონა ეს სიმღერა და მოდი ვიმღეროთ და ერთად ვიმღერეთ. მოგვიწონა მერე და რომ სტუდიაში დამზადა ეს ახალი სტუდიაში, ზაზა კოჩიდაშვილთან. სტუდიაში.